ევროპა კვლავ პანდემიის ეპიცენტრია. გერმანიაში შემთხვევათა რეკორდული რაოდენობა გამოვლინდა. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციაში ამის მიზეზებზე საუბრობენ. ჯამში ევროპაში 78 მილიონი შემთხვევაა გამოვლენილი. ეს მაჩვენებელი სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიაში, აღმოსავლეთ ხმელთაშუა ზღვის რეგიონში, წყნარი ოკეანის დასავლეთ ნაწილსა და აფრიკის რეგიონში დადასტურებულ შემთხვევათა რაოდენობას ბევრად აღემატება. ევროპა კვლავ ეპიცენტრია. ჩნდება კითხვა, რატომ იზრდება ევროპასა და ცენტრალურ აზიაში ინფიცირების შემთხვევები. ამას ორი მიზეზი აქვს. პირველი ვაქცინაციის პროგრამების ტემპია. მეორე კი პანდემიის გამო დაწესებული შეზღუდვების შემსუბუქებაა. ზოგიერთ ქვეყანაში, მაგალითად ხორვატიაში, ცდილობენ ააჩქარონ ვაქცინაციის ტემპი, რათა შემცირდეს გავრცელების მაჩვენებელი. სხვა ქვეყნებში, მაგალითად ავსტრიაში, აუცრელი პირებისთვის უფრო გამკაცრდება შეზღუდვები. რესტორნებსა თუ სილამაზის სალონებში მხოლოდ იმ ადამიანებს შეუშობენ, რომლებიც აცრილები არიან ან კოვიდი აქვთ გადატანილი.